და სწორედ გერმანელი ჟურნალისტის გან გახდა ცნობილი კეზერაშვილისა და ამერიკელი ყოფილი მაღალჩინოსნის შეხვედრის შესახებ. კურტ უოლკერის წარსული კავშირები და აქტიურობა აწმყოში ბევრისათვის ოპოზიციის რიტორიკასთან თავსებადია. Სწორედ ამიტომ შეხვედრა მხოლოდ შეხვედრად ვერ შეფასდა და პოლიტიკური ანალიზის მიზეზადაც იქცა. Მისი გზავნილი გადასცა ამერიკელმა მეგობარმა ოპოზიციის მთავარდამ ფინანსებელს. გიორგი აბაზაძე გიამბობთ. Საქართველოს საუკეთესო ინტერესში არაა საპარლამენტო არჩევნებამდე კიდევ სამი წელი დაცდა. Ხელისუფლება ვერ გაექცევა პასუხისმგებლობას რურუას დაპატიმრებაზე. Ამიტომ ყველაზე კარგი გამოსავალი დღეს ბიძინა ივანიშვილისთვის არის, რომ გიორგი რურუა გათავისუფლდეს. Ეს კურტ ვოლკერის გამონათქვამებია. Საქართველოს ხელისუფლების კრიტიკით გამორჩეული და ქვეყანაში მიმდინარე პროცესების აქტიური შემფასებელი ქართული ოპოზიციის მთავარი დამფინანსებლის დავით კეზერაშვილის პარტნიორად გვევლინება. Ყოველ შემთხვევაში ამ ფაქტს მათი შეხვედრის ფოტო ადასტურებს, რომელიც სააგენტო კვირას ეგრეთ წოდებული კოლცენტრების ანუ ევროპელი პენსიონერების მასშტაბური ძარცვის საქმის გამომძიებელმა გერმანელმა ჟურნალისტმა მიაწოდა. Ორი დღეა ქვეყანაში ისმის კითხვა, რატომ შეხვდა ვოლკერი კეზერაშვილს და რა გზავნილები გაცვალეს მათ ლონდონში შემდგარ შეხვედრაზე. ვოლკერი კეზერაშვილს არა საკუთარ არამედ თავისი ხელმძღვანელობის გზავნილებს უზიარებდა. Ამ სიტყვებით შეაფასა კეზერაშვილ ვოლკერის ლონდონში შეხვედრა ზაზა შათერიშვილმა. ხელმძღვანელობაში კი ფილოსოფოსი ამერიკულ მხარეს გულისხმობს. Უკვე დიდი ხანია ვამტკიცებ, რომ ყველა იმ პროცესის უკან, რომელიც საქართველოში რადიკალური ოპოზიციის მიერ წარიმართება, სინამდვილეში ამერიკელებით განან. ამ თვალსაზრისით ამერიკელები ახალ-ახალი მტკიცებულებებით რეგულარულად გვანებივრებენ. თუმცა ბოლო მტკიცებულება, რომელიც ქართული მედიისთვის გერმანული ჟურნალისტური გამოძიების შედეგად გახდა ხელმისაწვდომი, განსაკუთრებით ღირებული და საინტერესოა. ვოლკერი არის მაკეინის ინსტიტუტის ყოფილი აღმასრულებელი დირექტორი, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტისა და ეროვნული უშიშროების საბჭოს ყოფილი მაღალჩინოსანი, ამერიკის ყოფილი ელჩი ნატოში და ყოფილი სპეცწარმომადგენელი უკრაინაში. შესაბამისად, საქმეში ოდნავ ჩახედული ადამიანისთვისაც ცხადია, რომ ის კეზერაშვილს არა საკუთარ, არამედ მისი ხელმძღვანელობის გზავნილებს უზიარებდა. Დღეს საქართველოში რადიკალური ოპოზიცია სრულიად მოშლილია. აშკარაა, რომ დაპირების შეცვლებასთან და ნაციონალური მოძრაობის დამთავრებასთან ქართული ოცნება საკმაოდ ახლოს არის, თუმცა ამერიკელებს რადიკალები ხელოვნური სუნთქვის აპარატზე ხართ მიერთებული და მათ გასაცოცხლებლად ყველაფერს აკეთებენ. ზაზა შათირიშვილის პოზიციას იზიარებს ექსპერტი, ხალხის ძალის წევრი დავით ქართველიშვილიც. Ქართველოს სამშობლოთა ლეგიონის ძირითად მკვევავ ძალას კრიმინალ დავით კეზერაშვილს პირდაპირ დაუფარავად ყოველგვარი კონსპირაციის გარეშე. დღეს ამერიკელები ლობირებენ და მფარველობენ ყოველგვარი ეჭვისა და პოლიტკორექტულობის გარეშე. აქ საუბარი არ მიდის რომელიმე რიგით ამერიკელ ანალიტიკოსსა თუ პოლიტოლოგზე. საუბარია კურტ ვოლკერზე, რომლის პროფესიულ ჩამოთვლაში ხვდება CIA, სახელმწიფო დეპარტამენტი, ნატოს შტაბბინა, მაკეინის ინსტიტუტი და დაზვერვის ხაზით საქმიანობა უკრაინაში და თუ რომელიმე შეერთებული შტატების ოფიციალური პირი ცდება კურტ ვოლკერს გაემიჯნოს, ჩვენ რა შუაში ვართ ფორმულირებით, ჩვენც ზრდილობიანად შევუსწორებთ, შუაში კი არა თავში. კეზერაშვილის ხსენებისას ხშირად ერთმანეთს ემთხვევა სხვა პოლიტიკური პარტიების წევრთა შეფასებებიც. ხალხის ძალა იმეორებს რიტორიკას, რომ საქართველოს საშინაო საქმეებში ჩართვას სხვა ქვეყნიდან ცდილობენ. შეხვედრის დეტალები არის ის ალეკო ალისაშვილმა, თუმცა მისთვის კეზერაშვილი ქურდია, რომელიც ციხეში უნდა იყოს. Министри ро иго да хелпасе ро унда ецхора цеси да уцбад ро агмошта ро мультимиллионери иго курдия давид кезерашвили тан курдия жарис да ჩვენი усаптхоების ხო და მე არ ვიცი ვინ ვის უთვალთვალებს და რას უთვალთვალებს კეზერაშვილის ადგილი არის იმაში რა ქვია გალიაში გადაღებულია იმ გერმანელი ჟურნალისტის მიერ რომელიც იკვლევდა ეგრეთ წოდებული კოლცენტრების кейსის საქმეს და ის სწორედ აი ამ საქმეში შესაძაც ამოტივტივდა ძალიან დიდი ეჭვებს ბადებს რა თქმა უნდა ეს კეზერაშვილის სურვილიც არის რომ აქ არეულობა მოხდეს და თვითონ ხელი მოითფოს, მაგრამ ის რომ თქვათ მათ შორის არასასურველი ძალები ამერიკიდან და სხვა ქვეყნებიდან მართავენ ამ ადამიანს, ეს უკვე ამითაც დადასტურდა ამ შეხვედრამ. პროცესს აქმე კეზერაშვილს ეხება ნაციონალური მოძრაობა და მათი თანამოაზრეები ოლიგარქის დაცვას იწყებენ. ასე იყო თვეების განმავლობაში, როდესაც კოლცენტრების საქმეზე სააკაშვილის პარტია პერიოდულად ალტერნატიულ ვერსიებს ქმნიდა და ბრალდებებს პოლიტიკური ოპონენტებისგან ამისამართებდა. ბატონი ვოლკერი უკრაინაში ამერიკული უნივერსიტეტის შექმნით არის დაკავებული და ხელმძღვანელობს და პირველი ნაკადი უკვე მიღებული აქვს და შესაბამისად საუბარი შეიძლება ამ თემებსაც ეხებოდა. მთელი სახელმწიფო მანქანაც ჩართულია იმაში, რომ დაიცვას ბიძინა ივანიშვილის ინტერესები და გააკონტროლოს თითეული ადამიანი, ვისაც აქვს განსხვავებული პოზიცია. არმესმის ორი კერძო პირის შეხვედრაზე მე რატომ უნდა გავაკეთო კომენტარი? ქართული ოცნებისთვის ამ ფაქტით კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ საქართველოს წინააღმდეგ ბრძოლა არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის გარეთაც მიმდინარეობს. დავალების მიმცემი ერთ-ერთი ადამიანი გაიშიფრა, მისი განწყობებით ვიცით, მისი პირადი მოტივაციებით ვიცით, შესაბამისად მტკიცებულება იყო და ამან გამოიწვია ეს აჟიოტაჟი. კეზერაშვილი, ისევ როგორც ის
ვისაც შეხვდა კურტ ვოგნერი, რომელიც იყო წინა ადმინისტრაციის მაღალჩინოსანი, რომელიც არის ქართველების სიძე და კავშირი კეზერაშვილსა და მის ოჯახს შორის. დაინახეთ ხო, როდესაც იყო მათ შორის კრიტიკულად არასამართლიანი, არაჯანსაღი კრიტიკა იყო საქართველოს მიმართ. კურტ ვოგერი, როდესაც რაღაც დიდაქტიკური ტონით კონფერენციებს გვიტარებს ხოლმე და გველაპარაკება დემოკრატიის და კანონის უზენაესობის მნიშვნელობაზე, ეს არის მისი მხრიდან თვალთმაღწობა, არაგულწრფელობა, თვითონაც არ სჯერა მისი და ამეებზე, რაზეც გველაპარაკება, ამას თვითონ ხედავს ინსტრუმენტად საკუთარი პოლიტიკური ბიზნესის მიღწევის და თვითონვე ამ შეხვედრითაც და მისი პოზიციითაც ყოველთვის გვეუბნება, რომ ის არის ამ ქვეყანაში რადიკალური ოპოზიციის მომხრე. კურტ ვოლკერი ამერიკელი ყოფილი მაღალჩინოსანია და ის წლების განმავლობაში იყო სენატორ ჯონ მაკეინის ბიუროს წამყვანი თანამშრომელი, ამერიკის ეროვნული უშიშროების საბჭოს, ევროპისა და ევრაზიის მიმართულების ხელმძღვანელი, ნატოში ამერიკის ელჩი და ამერიკის სპეციალური წარმომადგენელი უკრაინაში. მისი მეუღლე ამერიკის ხმის ჟურნალისტი იამ ეურმიშვილია. ვოლკერი კეზერაშვილთან ურთიერთობების გარდა ეკა კვესიტაძისა და მერაბიშვილის მაღალჩინოსნის, შოთა უტიაშვილის ოჯახთან მეგობრობს. Სწორედ ეგრეთ წოდებული კონცენტრების საქმეზე მუშაობის დროს მიაკვლია გერმანელმა ჟურნალისტმა დავით კეზერაშვილისა და კურტ ვოლკერის შეხვედრას. ქვეყნიდან გაქცეული ბრალდებული ორიგარქის კეზერაშვილის კვალი ეგრეთ წოდებული კონცენტრების საქმეში რამდენჯერმე გამოიკვეთა. და აღლითურ სქემაში დავით კეზერაშვილის კავშირამდე საქმეში მისი გარემოცვის მონაწილეობას მიუყვართ.